Gmadlobt. Mogesalmebit. Kalbatonebo da batonebo, pativcemulo elchebo kolegebo. Ძალიან მიხარია, რომ დღეს მაქსიმის საშუალება დარდგეს ოდენ მნიშვნელოვანი აუდიტორიის წინაშე და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს შეხვედრის ორგანიზებასა და ჩვენი მონაწილეობის უზრუნველყოფისთვის. Საერთოდ, როგორც ცნობილია, გარემოს დაცვა თავისი ბუნებიდან, თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე არის ყველაზე ტრანსსასაზღვრო და საერთაშორისო სფერო. Ეს ბუნებრივიც არის, რადგან დაბინძურებული ჰაერი და წყალი, დეგრადირებული ბიომრავალფეროვნება, ბუნებრივი და ანთროპოგენული კატასტროფები, რომ აღარაფერი ვთქვათ კლიმატის ცვლილებაზე და მისგან გამოწვეულ პრობლემებზე, არ შეიძლება, რომ იყოს მხოლოდ ერთი ქვეყნის პრობლემა. არეტე ვერ ჯდება ერთი ქვეყნის იურისდიქციაში და საზღვრებში, და შესაბამისად ამ პრობლემების მოგვარება, მათზე ზრუნვა, მათი გადაჭრა, ეფექტური გზების მოძებნა და განხორციელება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნების ერთობლივი ძალისხმევით და მათთან თანამშრომლობით. Გამომდინარე თვითონ დარგის სპეციფიკიდან, ჩვენ სამინისტროს, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს, აქვს ძალიან ინტენსიური და აქტიური თანამშრომლობა სხვადასხვა ქვეყნებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დონორებთან. Შესაბამისად, ჩემთვის, მე ვფიქრობ, თქვენთვის საინტერესო იქნება ამ სფეროში მიმდინარე პროცესების გაცნობა, რადგან განვითარებული ქვეყნებისთვის ერთ-ერთ ინდიკატორს იმისას, თუ როგორ ხდება ამა თუ იმ ქვეყანაში რამდენად სწორად მიდის განვითარების პროცესი, სწორედ გარემოს დაცვითი საკითხები, გარემოს დაცვითი თემების მიმართ ქვეყნის დამოკიდებულება და მსგავსი, ანუ თუ როგორ არის ეს სფერო, რა არის გარემოს დაცვითი პოლიტიკა, ეს ხშირად ინდიკატორია განვითარებული ქვეყნებისთვის. ამიტომ ჩემი აზრით თქვენთვის საინტერესო იქნება ამ სფეროში მიმდინარე პროცესების გაცნობა. როდესაც საუბრობთ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ მთელი მსოფლიო უკვე ძალიან დიდი ხანია განვითარებული სამყაროში. Შეთანხმდა, რომ გარემოს დაცვა და ეკონომიკა არ განიხილება როგორც ცალ-ცალკე საკითხი. Მდგრადი განვითარებიდან სამი კომპონენტი აქვს მდგრად განვითარებას მოგეხსენებათ: სოციალური, გარემოს დაცვითი და ეკონომიკური. ყველაზე მოწყვლადი, ყველაზე რთულად შესასრულებელი სწორედ გარემოს დაცვა აღმოჩნდა. ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკური განვითარება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ამ ქვეყანაში არსებულ ბუნებრივ რესურსებზე და ამ შემთხვევაში არ გულისხმობ მხოლოდ ნავთობსა და გაზს. და ამ ბუნებრივი რესურსების არარაციონალურმა გამოყენებამ, ასევე გარემოს დეგრადაციამ, სწორედ ამ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას შეიძლება მიაყენოს ძალიან დიდი ზარალი და ზიანი გრძელვადიან პერსპექტივაში. მაგალითისათვის, მე მგონი, საკმარისი იქნება მოვიყვანო თუნდაც ჩინეთის მაგალითი, რომელსადაც მოხდა სწრაფი ინდუსტრიული განვითარება ზრდა მრეწველობის, შესაბამისად ამან გამოიწვია გარემოს და ჰაერის ისეთი გაუარესება და დაბინძურება, რომ დღეს ჩინეთის მთავრობას დაახლოებით 280 მილიარდი ამერიკული დოლარი უჯდება იმ სამწლიანი პროგრამის განხორციელება, რომელიც მიმართულია ჰაერის მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ. საქართველოს რეალობაში ჯერჯერობით ასეთი შეიძლება არ გვაქვს აერის მიმართულებით, მაგრამ ასევე შეიძლება თქვენთვის საინტერესო იყოს ის სტატისტიკა, რაც გვაქვს ბუნებრივ და ანთროპოგენურ კატასტროფებთან დაკავშირებით. ბოლო 40 წლის განმავლობაში ზარალი, რომელიც მიადგა ქვეყანას ამ კუთხით, ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, ვთქვათ, გზების, ხიდების დაზიანება, თუ სახლების, თუ თუნდაც ბუნებრივი ეკოსისტემების და ადამიანების საცხოვრებელი ფართობების დაზიანება, სავარგულების განადგურება, 40 წლის განმავლობაში ეს ზიანი შეფასებული როგორც 23 მილიარდი ლარი. რაც რომ გავასაშუალოთ, თუმცა ეს გასაშუალება ზოგჯერ მეტი იყო, ზოგჯერ ნაკლები, წელიწადში 500 მილიონ ლარზე მეტია. Ანუ ყოველივე ეს აი ეს კატასტროფები ბუნებრივი პროცესია ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მასი გაინტენსიურება ხდება სწორედ ადამიანების არასწორი ჩარევით, დაგეგმვის პროცესში არასწორი მშენებლობებით და ამ სფეროსადმი ნაკლებად ყურადღებიანი დამოკიდებულების გამო, რომ თავის დროზე არ ხდება იმ რისკების შეფასება და შესაბამისი ღონისძიებების გადარება, რაც თავიდან აგვარიდებდა ამ ზიანს. შესაბამისად, მე ამით იმის თქმა მინდა, რომ გარემოსა და ეკონომიკურ განვითარებას შორის კავშირი არის ძალიან ნათელი და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ეს ძალიან კარგად გვესმის. ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტრო, აი ამ სწორედ ამ გადმოსახედიდან, ნამდვილად არ ვართ დაკავებული და არ ვფიქრობთ, რომ მხოლოდ გარემოს მდგომარეობის შენარჩუნება არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად კავშირში უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასთან. გარემოს დაცვა და ეკონომიკის განვითარება, ეს არის მხოლოდ ადამიანის კეთილდღეობის ზრდისკენ მიმართული ღონისძიებები და არავითარ არ ამ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ თითოეული დამოუკიდებლად განიხილებოდეს ან ერთმანეთს უპირისპირდებოდეს.
უკვე დიდი ხანია, რაც მსოფლიოს გამითარებულ ქვეყნებში გარემოსდაცვა განიხილება ეკონომიკის ნაწილად და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღება სწორედ ეკონომისტებისა და გარემოსდამცველების ერთობლივი ძალისხმევით. დასამალი არ არის, რომ წინა წლების განმავლობაში ეს სფერო, ეს დარგი, ეს მიმართულება იყო აბსოლუტურად იგნორირებული. შედეგად მივიღეთ ის, რომ დღეისათვის გვაქვს საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში ჩვენი გარემო, ასევე ძალიან დასუსტებულია ინსტიტუციურად, გვაქვს მოუწესრიგებელი საკანონმდებლო ბაზა და ცნობიერების დონე, ასევე დემოტივირებული მოსახლეობა, ხალხი, თვითონ პროფესიონალების ნაკლებობა და ასე შემდეგ. Იმ პერიოდშიც კი, როდესაც ასეთი არც თუ სახარბიელო დამოკიდებულება იყო სახელმწიფოს მხრიდან გარემოსდაცვის სფეროს მიმართ, სწორედ საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორი ქვეყნების დახმარებით, რომ იტყვიან, ედგას სული ამ სფეროს. Მაგრამ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ უყურებს თვითონ ქვეყანა ამათუმის სფეროს განვითარებას. დღეს, როდესაც გარემოსდაცვა გამოცხადებულია, როგორც წინა საარჩევნო პროგრამის, ასევე პარლამენტის დადგენილების მიხედვით ერთ-ერთ პრიორიტეტად, ჩვენ აშკარად ვგრძნობთ დამოკიდებულების შეცვლას, რასაკვირველია, სასიკეთო მიმართულებით სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან. Ამის მაგალითად შეიძლება მოყვანილი იყოს თქვათ გერმანია, რომელმაც თანხა, რომელიც გამოყოფილი იყო თავის დროზე, მაგრამ არ ხდებოდა მასზე ხელის მოწერა სწორედ იმის გამო, რომ ქვეყანაში გატარდა უამრავი ისეთი საკანონმდებლო ცვლილება, რაც აბსოლუტურად წინააღმდეგობაში იყო ხმამაღლა დეკლარირებულ ევროპულ ფასეულობებთან, გააჩერა უბრალოდ ამ თანხის გამოყოფა. Სწორედ მას შემდეგ, რაც გარკვეული თვეების დაკვირვების შემდეგ, იმის შემდეგ თუ რას ვაპირებთ, რა ცვლილებები შევიტანეთ კანონში, რა გავაკეთეთ, სწორედ მხოლოდ ამის შემდეგ მოხერხდა უკვე წელს, რომ ხელი მოეწერა 8 მილიონიან გრანტს. გარდა ამისა, გამოიყო უკვე სხვა თანხებიც, როდესაც თქვა, მათ ჩვენი ვიზიტის შემდეგ გერმანიაში შეიტყვეს იმის შესახებ, თუ როგორ ვაპირებთ სატყეო სექტორის რეფორმას. გარემოს შეიძლება და ბუნებრივი რესურსები გახდეს ქვეყნის განვითარების ძალიან ძლავრი ბერკეტი. მაგალითისთვის გეტყვით იგივე გერმანიის, ავსტრიის, თუნდაც შვედეთის გამოცდილებას, სადაც ტყის რესურსები, სატყეო სექტორი არის ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი ბერკეტი და ეკონომიკის და შემოსავლების ერთ-ერთი ძირითადი წყარო. Tan imis fonze rom es sfero titon ekosistema inarchunebs tavis mdgomareobas da tqit dafaruli partobebis ulukro da upro izdeba. Ano saubaria sore sor midgomebze da problemebis sor gadaqrebze. Როდესაც საუბრობ, რომ პრიორიტეტად გამოცხადდა გარემოს დაცვა, მინდა ისიც თქვა, რომ ეს არ ყოფილა მხოლოდ და მხოლოდ ფურცელზე დაწერილი და ესეთი, რომ იტყვიან, ნაცარში, თუ თვალში ნაცრის შეყრის მცდელობა სახელმწიფოს მხრიდან. ეს გამოიხატა სამინისტროს გაძლიერებაში, ბიუჯეტის გაორმაგებაში, თანამშრომლების რაოდენობის ზრდაში. დაახლოებით 600 საშტატო ერთეულით გაიზარდა სამინისტროს თანამშრომლების რაოდენობა. ეს გამოიხატა ძალიან ბევრ საკანონმდებლო ცვლილებებში. 50-ში საკანონმდებლო აქტში შევიდა ჯერჯერობით ცვლილება, არა უფრო მეჩიც, მაგრამ თავიდან, რომ ეს ინსტიტუციური გაძლიერება ასახულიყო. გაუქმდა ისეთი ძალიან უცნაური ცვლილებები, რომელიც უკვირდა ყველა ჩვენს უცხოელ პარტნიორს, როგორიც არის წითელ ნუსხაში დაშვებულ ცხოველებზე ნადირობა, ასევე ხელშეკრულებების გაფორმების თემა, რომელიც გარკვეულად ინდულგენციებს უახლოვდებოდა თავისი შინაარსით. Როდესაც ეს ყველაფერი მოგვარდა, მიმდინარეობს სამინისტროს უკვე ადამიანური რესურსებით გაძლიერების პროცესი, თანამშრომლების აყვანა შეიქმნა, ახალი სამსახურები, ზედამხედველობის დეპარტამენტის სატყეო სააგენტო ცალკე სამინისტროს დაემატა რისკების მართვის სამსახური და ძალიან მრავალი რაღაცა, რამაც შეიძლება შორს წაგვიყვანოს, მაგრამ თუ კითხვები იქნება, რასაკვირველია, შემიძლია ყველაფერს დეტალურად ვუპასუხო. Როდესაც საუბრობთ პრიორიტეტებზე, ძალიან რთულია თქვა, რა არის გარემოსდაცვის სამინისტროს პრიორიტეტები. Როდესაც ყველა მიმართულებით გვაქვს პრობლემა, ეს იქნება ჰაერი, ნარჩენი წყალი, კატასტროფა თუ სხვადასხვა, მაგრამ მაინც გამოყოფდი სატყეო სექტორს, კატასტროფების მართვის სფეროს გაძლიერებას, კანონახსრულების გაუმჯობესებას, გარემოსდაცვითი მონიტორინგის ქსელის ჩამოყალიბებას, რადგან თუ არ გვაქვს მონაცემი, ვერაფერზე ვერ მივიღებთ სწორ გადაწყვეტილებას. საკანონმდებლო პროცედურების, სანებართო და საკანონმდებლო პროცედურებისა და შესაბამისი მექანიზმების შემუშავებას. ასევე საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და დიდ ყურადღებას ვუთმობთ განათლებასა და ცნობიერების ამაღლებას ამ კუთხით. Მინდა ვთქვა ისიც, რომ გარდა ამ ეროვნულად გამოყოფილი პრიორიტეტული მიმართულებებისა, საქართველოს აქვს მრავალი საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც ნაკისრი აქვს მაქს კონვენციების ფარგლებში. საქართველო გახლავთ და კონკრეტულად გარემოსდაცვის სამინისტრო 25 საერთაშორისო გარემოსდაცვითი შეთანხმების პასუხისმგებელი ორგანო. ეს კონვენციები, რა თქმა უნდა, არ ჩამოუთვლი, მაგრამ ზოგი ეხება კლიმატის ცვლილებას, ზოგი ბიომრავალფეროვნების დაცვას, ზოგი გაუდაბნოებას თანბრძოლას, შავი ზღვის დაბინძურებისაგან დაცვას, სახიფათო ნარჩენების ტრანზიტს,
და ძალიან ბევრი თემა, ყველა ის თემა, რომელიც მნიშვნელოვანი არის არა მარტო საქართველოსთვის, არამედ ხშირ შემთხვევაში გლობალური მნიშვნელობას გააჩნია მას. შესაბამისად, ამ კონვენციებით, საერთაშორისო ხელშეკრულებებით, ნაკისრი ვალდებულებების შესრულება, ეს არის არა მხოლოდ საქართველოს ინტერესი, არამედ ყველა იმ ქვეყნის ინტერესი, რომელიც წარმოადგენს ამა თუ იმ კონვენციის მხარეს. და თითოეულ კონვენციას ყავს ძალიან ძალიან ბევრი მხარე და მონაწილე ქვეყანა. აქედან გამომდინარე, ამ ვალდებულებების ერთობლივი შესრულების, ერთობლივი ღონისძიებების დაგეგმვისა და განხორციელების მცდელობა, ეს შეიძლება იყოს ძალიან კარგი პლატფორმა სხვა ქვეყნებთან თანამშრომლობისა და ერთობლივი ქმედებების განხორციელებისათვის. Გარდა მრავალმხრივი შეთანხმებებისა, ქვეყანას აქვს ბევრი ორმხრივი შეთანხმება გარემოსდაცვის სფეროში. Კერძოდ, ჩეხეთთან, ნიდერლანდების სამეფო, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყაზახეთი, უზბეკეთი, თურქეთი, ირანის ისლამური რესპუბლიკა. ეს ის ქვეყნებია, რომელთანაც ორმხრივ თანამშრომლობაზეა შეთანხმებები. დასრულების პროცესშია აზერბაიჯანის რესპუბლიკასთან მდინარე მტკვრის აუზის წყლის რესურსების დაცვისა და მდგრადი გამოყენების სფეროში თანამშრომლობის შესახებ შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს UNCCS წყლის კონვენციის რატიფიცირების ერთ-ერთ მნიშვნელოვან წინაპირობას. მიმდინარეობს მუშაობა ავსტრიისა და ბულგარეთის რესპუბლიკებთან ორმხრივი ხელშეკრულებების გაფორმების პროცესი მიმდინარეობს. დაგეგმილია ასევე ხელშეკრულების გაფორმება შვეიცარიის კონფედერაციასთან. აღსანიშნავია თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი პარტნიორია. Უფრო კონკრეტულად კი მისი შინაგანი დეპარტამენტი, რომელიც დაცული ტერიტორიების სფეროშია ძალიან აქტიური, და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო USAID, რომელთანაც სხვა გარემოსდაცვით საკითხებთან ერთად თანამშრომლობთ დაბალემისიანი განვითარების სფეროში თანამშრომლობის შესახებ გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უკვე არსებული ურთიერთობების გაღრმავება. მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. გერმანიაზე უკვე ვისაუბრე და გერმანია ჩვენთვის ერთ-ერთი მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია. არ შემიძლია არ გამოყო ნიდერლანდები, რადგან ეს ჰოლანდიასთან ჩვენ თანამშრომლობა გვაქვს ჯერ კიდევ 98 წლიდან. სხვადასხვა სახის პროექტი დახმარება შესაძლებლობების გაძლიერებისკენ მიმართული საქმიანობა იყო მათი მხრიდან განხორციელებული. წელსაც მათ ექსპერტული დახმარება გაგვიწიეს ხუდონთან დაკავშირებული პროექტის შეფასებაში და თავისი რეკომენდაციის დადებაში, და არის კიდევ ძალიან ბევრი ესეთი სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი, რომელიც ამ ქვეყნის დახმარებით მიმდინარეობს ჩვენ სფეროში. ასევე არ შემიძლია ხაზი არ გავუსვა ჩეხეთის მთავრობის დახმარებას, რომელიც გვეხმარება მონიტორინგის ქსელის გაფართოებაში. ასევე მათი დახმარებით გაკეთდა თუშეთის დაცულ ტერიტორიაზე ჰელიოსისტემები და ფაქტიურად ინფრასტრუქტურა. განათების გარეშე იქ არასდროს არ ქონიათ ელექტროენერგია და შესაბამისად ამან შექმნა ძალიან კარგი ინფრასტრუქტურა და საშუალება იმისათვის, რომ აი ეს მართლაც საქართველოს ულამაზესი და უშენიერესი კუთხე განვითარდეს და მიიზიდოს რაც შეიძლება მეტი, როგორც საქართველოს მოქალაქე, ასევე უცხოელი ვიზიტორი. ასევე მნიშვნელოვანია ფინეთის მთავრობის დახმარება. მან საქართველოს ასევე მონიტორინგის კუთხით გვეხმარებოდა. ეს მონიტორინგი ძალიან ფართო თემაა. ხოლო 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ გამოყო 1,000,000 ევრო გადამწვარი ტყეების აღსადგენად. სამწუხარო რეალობაა ის, რომ რატომღაც წინამთავრობამ არ მოინდომა, რომ ეს თანხა დახარჯულიყო ტყეების აღსადგენად, და შესაბამისად დღეს ჩვენ გვიხდება აი ამ რომ იტყვიან ცოტა ურთიერთობის თლათ ძალიან გასაკვირი იყო მათი მხრიდან ასეთი საქციელი, უბრალოდ ჩვენი მხრიდან ასეთი საქციელი, და გვიხდება ისევ ამ დობის აღდგენა და ამ რეჟიმში მუშაობა ფინეთის მთავრობასთან. მე მინდა გითხრათ, რომ ესეთ საბედნიეროდ გარკვეული წინსვლა ამ მხრივ მიღწეულია. ჩვენ შევხვდით უკვე რამდენჯერმე საქართველოში ფინეთის ახალდანიშნულ ეს და გვაქვს საუბარი უკვე ახალი პროექტების ინიციირებაზე. ავსტრიის მთავრობა, რომელიც ჩვენ სფეროში არ ყოფილა საქართველოს აქტიური პარტნიორი, მაგრამ ბოლო თვეებში იგრძნობა ძალიან გააქტიურება. მათაც სწორედ ამ ტყეების აღდგენასთან დაკავშირებით გამოყვეს 1,000,000 ევრო და საუბარია სამომავლო დახმარებაზე ტყის რეფორმის მართვის მიმართულებით. შვედეთის მთავრობა აქტიურად თანამშრომლობს საქართველოსთან ნარჩენების მართვისა და წყლის რესურსების დაცვის საკითხებზე. ეს არის მხოლოდ რამდენიმე მაგალითი და არ მინდა დაგჭირდეთ ისეთი შთაბეჭდება, რომ მხოლოდ ეს ქვეყნებია, რომლებთანაც რაღაც ასეთი ბილატერალური ურთიერთობები გვაქვს. გვაქვს იაპონიასთან, ბრიტანეთთან და სხვა ძალიან ბევრ ქვეყანასთან. ჩვენთვის მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბალტიის ქვეყნების გამოცდილებაც, რადგან სწორედ ამ ქვეყნებმა შედარებით ახლახანს გაიარეს სწორედ ის გზა პოსტსაბჭოთა სივრციდან ევროკავშირამდე. ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას. კერძოდ, ასოცირების შეთანხმებაში ორი თავი არის გარემოსდაცვასთან დაკავშირებულ საკითხებზე და საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხებია, და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წარმატებით დასრულდება ვილნიუსის სამიტი. ჩვენ ამ მიმართულებითაც დაწყებული
გვაქვს უკვე მუშაობა და ჰარმონიზაციის კუთხით გარკვეული საკანონმდებლო აქტები, კანონ პროექტები შემუშავებული გვაქვს. Da, კიდევ ერთ მომენტს გაუსვავ ხაზს, რომ როდესაც საუბრობთ გარემოს დაცვაზე, ეკონომიკურ განვითარებაზე, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების როლზე, დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა ერთი ორი სიტყვა, რადგან საქართველოში არის ძალიან ბევრი დაცული ტერიტორია, 7.5% ტერიტორიის დაცულია, შესაბამისად ძალიან პატარა ტერიტორიაზე განსხვავებული ლანდშაფტური თუ ბიომრავალფეროვნების კუთხით თუ ენდემური თუ საოცარი სილამაზე აქვს საქართველოს და ეს არის ძალიან ხშირად როგორც ადგილობრივი ასევე უცხოელი ვიზიტორების და უცხოელების ინტერესის საგანი. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ აი ეს საკითხიც დაცული ტერიტორია შეიძლება გახდეს ის ერთ-ერთი თემა რითაც დაინტერესდნენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები იმ ქვეყნის წარმომადგენლები სადაც თქვენ გიწევთ მოღვაწეობა იქნება ეს ინვესტორი საჯარო მოხელე თუ უბრალოდ მოსახლეობა. Და დასკვნის სახით შემიძლია და დავასრულებ ალბათ ერთ წუთში უკვე. Შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში გარემოს დაცვის სფეროში უკვე არსებული საერთაშორისო ურთიერთობები ძალიან კარგ საფუძველს უქმნის დიპლომატიურ კორპუსს ქვეყნებთან ურთიერთობაში. Გარემოს დაცვა ხშირ შემთხვევაში წარმოადგენს სწორედ იმ ნეიტრალურ და არაპოლიტიკურ სფეროს, რასაც შესაძლებელია, რომ რაც შეიძლება გამოყენებული იყოს ქვეყნებთან ურთიერთობის გასაძლიერებლად, ჩამოსაყალიბებლად და ქმნის ძალიან კარგ საკომუნიკაციო პლატფორმას. Ფიქრობ, რომ ჩვენი მუშაობა, გულისხმობ ამ შემთხვევაში გარემოს დაცვის სამინისტროს და ელჩებს, უნდა იყოს უფრო აქტიური, უფრო ინტენსიური. ჩვენ მზად ვართ რეგულარულად მოგაწოდოთ ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პროცესების შესახებ, გაგიზიაროთ რა ხდება აქ, რა ცვლილებები გავაკეთეთ, რას ვაპირებთ. Ასევე ძალიან კარგი იქნება და სასარგებლო ჩვენთვის, რომ ქვენი მხრიდანაც იყოს მოწოდებული ინფორმაცია იმ გარემოს დაცვითი საკითხების შესახებ, რაშიც ესა თუ ის ქვეყანა, ამა თუ იმ ქვეყანას აქვს საკმაოდ კარგი და ძლიერი გამოცდილება და შეიძლება ჩამოყალიბდეს გარკვეული ურთიერთობები. მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის იმ ქვეყნებთან ურთიერთობების დაწყება, სადაც ასეთი ურთიერთობა ჯერ არ გვაქვს, ვთქვათ, კანადა, საფრანგეთი, იტალია და კარგი იქნება თუ ასეთი ურთიერთობები გაღმავდება. Ბოლოს ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ ყველა და ვიმეორებ შეხვედრისთვის, ჩვენი მონაწილეობისთვის, ჩვენი ინტერესისთვის და გამოვთქვა იმეც, რომ თანამშრომლობა ჩვენ შორის აუცილებლად შედგება და ეს ხელს შეუწყობს არამარტო გარემოს დაცვას, არამედ ქვეყნის პოპულარიზაციას, თუნდაც იგივე ინვესტიციების მოზიდვას და სამომავლოდ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, რაშიც მე აუცილებლად მოვიაზრებ მდგრად განვითარებას გარემოს დაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით. დიდი მადლობა და უკაცრავად. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ხატუნა.